დღეს ვნახავთ. რამეს არ ვნახავთ. განვიხილავ მესამე კუნძულს. ჩემ ძმაკაცს კაკაშთან ერთად და თოვლის ბაბუა ჭკვიანთან ერთად. და კვესტებთან ერთად. ხო, კვესტებთან ერთად. აბა ავწიოთ კვესტები. აქენა აი ეს კვესტ. ძალიან მაგარი კვესტები აქვს და თუ ფული აგროვო, ონ ძნელი კვესტებია. ბოლოს მაგარ PicAxe იყიდი. აი ის რატო? ძნელი არის ბოულდერების დანგრევა. ხო, mining. ეს არ ავიღებ დღეს, იმიტომ რომ თუ ავწიო, გრძელი ვიდეო გამოვა. და მარტო შევასრულებ ორ მისიას. ფუ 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 დამავიწყდა. ხო. და დამავიწყდა და მეჩვენებია თქვენთვის შოპი. ეს ტოკენები არ დახარჯოთ. მისიების შესრულების მერე გაძლევთ და ნახეთ რა ლამაზი პიკეიქსია. 550 mine power-ით. პლუს 72% ლაკ ბუსტი. მხოლოდ რადიო დაშპანდურის ეთერში. ვსო. კაი, შევასრულებთ პირველ ქვესტ, რომელიც არის ყველაზე ძნელი ქვესტი. ჩემთვის მართლა ძნელია, იმიტომ რომ თურმე მატერიალები არ მაქვს. არა და ძალიან ადვილია ისე. ხო, კიდე shift-ს თუ ჩართავთ, ვინც კომპიუტერით არის და დააწვევით მარჯვენა ღილაკს, რაღაცა ძალიან დიდი დარტყმა აქვს. ისე ნახე რა ყველაფრია, მაგრამ მარჯვენა ღილაკით რაღაცა დიდს იქნევს. ხო, ორჯერ უფრო ნელია და ორჯერ უფრო კაი დემეიჯია. 2000. 155. მართლა? 1000. 155. აა. ჰაუ, ჩემი ადვილი იქნება მეთქი და სახე გამააზრო ტიპმა. აუცილებლად გააქტიურეთ. აქტ. ახი ნიცხა მომწერები. პოპულარული ხარ, პოპულარული. ვიდეო კი არა, ოთხი ვიდეო უნდა დამეტა და შემეზარა. შეგეზარა. აწი დავდებთ, ხო? მოდი ახლა. აბა გადი. ასე ტაიმინგებში უნდა დაბლოკო, მაგრამ მე ტაიმინგი არ მაქვს. ეს მაქვს. მოდით ბიჭო. ორკალელო ორკალა, კაქტო ჰიპოპოტამო, კოკოფანტო ელეფანტო. მეც მაქვს ხო კვესტი ახლა ფორჯეზე. ხო. ხო და სამი ის უნდა დავკეთო და აგერ ვაკეთებ. დამრჩა ორი ჰელმეტი, ეს თუ არ ჩათვალო რა. და მექნება უკვე ძალიან ბევრი ტიკეტები. მეგობრებო, თუ დარჩებიათ და ნახავთ ბოლო მომენტში რა მოხდება ვუი, გასტანით ამ ჰელმეტის იმას აქია რეცეპტი, ნახე. ძალიან მაგარი ჰელმეტია ძმა. 280 ქონდა ვიდეოს დასაწყისში, მაგრამ მეთქი ახლა გივიბლატავებ და გვაძლიერებ და დამინუსდა. ბოლო ჰელმეტი დამრჩა. და всё, მექნება ტიკეტები. აუთ მერე კიდე უნდა ვაგრო PicAxe-ზე. ე გავაკეთე კვესტი სანტას და რამდენი ტიკეტი მომცა თქვენი აზრით? აი მე არ ვიცი. შენი 140 ტიკეტი მომცა. კაია. ეს ამოჭრიმე რომ მკვდები და თავს მივიღებ. 1300 ტიკეტი მაქვს. ჩვენ ვიცით რაზე ვაგრო. ხედავთ ხალხო, იმენა ტვინი ვარ ჩემი კაი. ვა, ეს არა. ე? სადაა? ე ამაზე ვაგროვებ. აა ამის 1/13 უკვე გავაკეთე. ხო და მე რა მეც რო ვაგროვებ, რა უნდა ვანახო ბიჭო. ახლა მოიგა დაგიღებ შენ რა შობი მაქანა. მოდი! დაგეხმარები მე ყველას მოვკლავ. სახა. ა მოიდა გნახ. ენეკერები უფრო ადვილები არიან ძმა. შენ სახარჯო? სპორეებს ვკლავ. აუ, გეთყვა ძმა. ო გამიეხა. მე სადღაც როყვათში ვარ. ნახე რა პროფესიონალი მებრძოლი ვარ. ბამ ბამ ბამ. ხო, კიდე ხმას თუ გინდათ ყველაზე ძლიერი იყოთ და რუნე თუ გაქვთ. დანიელი გეტყვის რა რუნე უნდა დაადოთ. არა, ბრონზე. ბრონზეს თუ ეს ბრონზე ვაფშე იდება არ მახსოვს. კოროჩე. მაკალი ახლა მიყურე. ჰა? თუ გინდათ რომ ძალიან კაი ბრონი გქონდეს, ვიტალიტი უნდა დაადოთ. იმიტომ რომ HP-ს გიმატებს რა. და კიდე მაგარია თორნი, დემეიჯი უფრო ცოტა. მაგრამ ვიტალიტით მან. აი ისე იუთუბერები ყველაზე მეტად მაღიზიანებენ რომ ამბობთ არა იქ ჩვენ არ ვიტყვით მე მგონი. ე ამაზე ავაგროვებ კიდე. მას შეხედეთ რა მაგარია. აუ. პროსტო შენი ორეებია ნახე და მე ახლა ზუსტად მეც ვანახებ ძმა ახლა. ცხოვრებაში ერთხელ დავაგდე აი ეს ტიპმა უკვე აი საიტი სხმარი დაკრაფტა. ყველაფერი გააკეთა გადამარჩინე. და კიდე აგერ ჟრად დავა. ყველაფერი ძმა. აგროვებ. შიგიშლის ძმა. ტიპი ყველაფერს აგდებს. შენ ელიტები დაგვრჩა ხო? არა არა არა! ჯო გუშინ არ შეასრულე კვესტი? მე იმას ვასრულებ ახლა სანტა რა გჭირ? კვესტს. ხო და ეს უნდა 30 გავხდე ახლა. ჯერ ერთი არ სპამდება თითქმის და კიდე უნდა ახლა ვურტყ 1000 ვიყო. ახლა წავალ ელიტეებთან და ელიტეები ვისაც არ გაქვთ ნანახი ეს ბანძი არსებობი არის. რომელსაც ადვილად ვკლავ. ანუ ამის ელიტ ვერსია ხომა? ამის. ვის? ესენი უფრო ძლიერები არიან ვიდრე ეს. <laughs> ანაირად და ესენი ვაფშე აზრი არ აქვს აგენთან ბრძოლას. ტყუილად მოვკვდები 1.30. ოჰო, მე დებილები არიან. ბოქსიზე გადიოდნენ რა ვიცი. თა რამდენი არიან ძმა? 400 დემეიჯს ვაკეთებ. ე რა ფიქეიქსი მაქვს ძმა. რას გინდა ცხოვრებაში მიაღწიო მათი გამანებე თავი ძმა. აგერ შეხე დღეები მაქვს. სერიფალტი თუ რა ქვია ამას 1.50000-ზე. ამის მინდა გავაკეთო მაგარი ხმალი. აგაჩე და ამ ხუთისგან სტრეიტ სვორდი რა. და ახლა კვესტს ვასრულებ, ბაულერი მოვკლა. მოვკლა ხო. უნდა ახლა 30 ბოულერი გავხდე ხო? დავაი. ეს აიდან გამევიქეცი? ვაფშე რა აუ გთხოვ ჩემთან მოდი და შემასრულებიე თორემ აქ გამეწელება ერთი წელი. <laughs> ადვილები არიან. არა, აი გოლემები მიშლიან ხელს. ოღ მე ხომ ვკლავ. ხე არ მეხმარება. მარტო ეკეთება ძნელი. ბაულე! ბაულე! 500 cigarette. კომენტარებში დაწერეთ დაჩი თუ დანიელი. ვინ უფრო კაია? დაჩი მე ვარ. ოიას. დანიელი მიხტები. განაბია ცხოვრება. ცხოვრება არ შემართო. მოდი, დამახტი. არ დამახტა. თუ არ დამახტი მოვკვდები. ჩემი. აბა რა იასნა. Come here bitch. ვაიმე ცენზურა რა სიტყვა? ახლა რა ვქნა მომენტ სადე ვიმალო? რა გავაკეთო? გავარდება. სად გავარდა? ეს რაში გავარდა და მოწყვიტა მანდარინი. აღარ ვიხურებ. And I did it Much more than this. I did it. კიდე რა ვიდეოები დავდო? მაშ Brawl Stars-ის ვიდეოები დავდო? Brawl Stars-თან ვთამაშობ, ნერვოზი გვაქვს. მაგ ნახავთ უკვე ჩვენ ნამდვილ სახეს. კიდე რა მისია მომცა? ჰო. ახლა წავალ დავაფორჯებ. და მაინინგში რა გაქვს? მაინინგი დავამთავრე. იმას გავაკეთებ მაინინგს და ჩემი ვიდეო პრინციპში მორჩება, დავალება მორჩება. და მაინინგი რას გთხოვს? Mine small ice crystal 25 და 18 შესრულებული მაქვს. რა კაია, ადვილი საქმე რო აი ასე ჩაყრი სანცას. აი წელმა მოქცა. ხო. მე მომცა 50 ბოულერი. აქვი არა იყო და არა, მაინინგი. აი, ახლა არ ეხება შენ სხვა მაინინგი აქვს მგონი. ეს სნოუ ვაიტი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რაღაცაა რა. უკვე ჩემთვის რაღაცა ადვილია და შემდეგ ვიდეოში ვაფშე. მე უკვე ცხრა მაქვს. თუ არ შემეზარა დაგხტებით. სნოუ ვაიტის ბრონით. რა სამი ცალი. და მესამე კუნძულში გადმოსასვლელად უნდა 70 ლეველი. 500 cigarette. აგერ უკვე ვანგრევ მეათე ბოულერს. თან სნოუ ვაიტი დავაგდე ძმა. მაგარია, ყველაზე მაგარია დასაწყისში. 8x რო გაძლევს, წარმოიდგინე რა კაია. მაგის გამო ბროლს რო გააკეთებ. ხომ გაჩვენეთ ბროლი, ანუ ჰელმეტს ყველაზე სუსტი, ანუ რაც შეიძლება იყოს, ჩემ ბროლზე კაი იგი აქვს. თავრისკიანობა მთავარი რისკი, მე გავრისკე და მოვიგე. ნეტა რისკავ შამპანიურს სვამს, მე შამპანიური არ მიყვარს. მე წყალს დავლევ. მეგობრებო, შევასრულე კვესტი. ეს ბოლო კვესტი დღეისათვის. Can I შენ 200 მომცა. ხო, მე ახლა 230 მომცა. ვიტანი. მიდი ახლა მისი თურთხავს უყურება. როდესაც ეს აწვები და ჩაჭერილი გაქვს მაუსზე, მისი იცვება და ამ სცობს მე რატო არ მასრია ვაფშე აგენი. ახლა რას აკეთებ? ანგრევ რამეს? მისიას ასრულებ და. აა. სენსეი მოროს. Small კრისტალი? რომელიც უკვე მეზიზღება. აუ, დასაწყისში მეთქი რა ადვილია. ო, მე ბოულდერები, 10 ცალი რა არის? სორი სპოილერისთვის, მაგრამ 50-ის კატი ახლა მოგიწევთ. კი, 30 კიდე ნამცეცებია, რასაც ქვია. დღეს მე მგონი ერთ საათზე მეტი ვეჩალიშებოდი. ან განა მოსატეხად რამე არის, არ სპაუნდება. მილიონი უნდა წელი იცნო რომ დასპაუნდეს. ჩათვალე ვეინი აღონდ, ვეინი კიდე იგი რა ქვია. ერთ ადგილას სპაუნდება? ადგილი იყო მაგის. ე მე ვულკანიკ როქია ძმა. ვულკან როკიც სპაუნდებოდა. ადვილად შევასრულე მისია. აი ხო. მე ძალიან ადვილი იყო. თან ახლა ამ ფიკეიქსებით. ახლა ვულკან როკ გავანგრევ კი არა სახეს ავაძრობ. აა რამდენი ქონდა იჩვი? 4600? 5000 მგონი თუ რაც. არა, მგონი 4600. ხო და ჩვენ ახლა აი ის კრისტალს ვანგრევთ 16000-იან აქვს. ეს კაი არ თუ რამდენსა. ამ ორიდან ერთ-ერთია მგონი. თუ არა. კი, მე კრისტალი შესრულებული მქონდა და კვესტი მქონდა დარჩენილი. ა მერე ვიდრე რო გადავღავთ, ბოსს რო ვკლავთ. რო ვცდილობთ. მე ბოსს ვერ მოვკლავთ. კიდე ერთი. როცა მოვკლავთ ერთი. თან მაგ ბოსს მე ლეჯენდარი ესენსია ვარდება. მართლა მაქედან ვარდება. ხო. YouTube-ში შემხვდა ტიპმა მოკლა და დაუგდო. და გადაყვანა რა ძნელი იქნება 30% და ოჰო, თან ლეჯენდარი ესენსი ყველა დროს. ა ჩემი ბედით ძალიან ბევრი არ დამჭირდება. უფ, ნუ არ ვაგროვებდით ფულს რა დებილები ვიყავით. თან კიდე ნერვებს მიშლის. 500 000-ზე რო პირდაპირ ვაგროვებდით. ხო, ავაგროვეთ და ესე მროთხის კვესტი თუ არ გაქვთ შესრულებული, ვერ აიღებთ პიკექსს, მეთქი რა. თან მე მეგონა იმით, არქან პიკექსით გავაკეთებ და არაო ძმა. ლეჯენდარი. ამდენი სიცხე რატო აქვს ძმა? ვის? სმოლ აის კრისტალი. ვიცი ეგ. სმოლა თან სმოლ აისიდან ბევრი რამე კი არ ემატება ჯო. იგივეა, ყველაფერი იგივე ვარდება. და სამი რაღაც ახალი. ორი რეირი, არა, არა. მისტვეინი რომელია? ოთხი ახალი, მისტვეინი. არ ახლა ვნახავ. ნახე რეირებში მისტვეინი. მისტვეინი არის ყველაზე ბანძობა. მე იცავ ნახო მისტვეინი. ერთი 2000-ზე. ნაუ, იგივე ისაა რა. ეს ბოულდერებიდან ვარდება? რა? მისტვეინი. არა, მარტო იქ ვარდება სმოლ აისიდან და სხვებთან. ოხ, შენი რა, მაშინ შევასრულე. ჯო, მაგ სმოლ აისიდან ექვსი ახალია. ხუთი რეირი. 25 მინუტს..